ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ვანო მერაბიშვილი ხელისუფლებას ოპონენტების მიმართ ცინიკურ დამოკიდებულებაში ადანაშაულებს. განცხადება ამის შესახებ მერაბიშვილის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე გავრცელდა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებმა უცხოურ დელეგაციებთან ოფიციალურ და არაოფიციალურ გარემოში შეხვედრებზე საუბრის დროს არაერთხელ დადესპირობა სხვადასხვა საკითხებზე, მათ შორის ჩემთვის ოჯახის წევრებთან შეხვედრის და მათთან სატელეფონო საუბრის უფლების მოცემაზე, მე დღემდე არ მეძლევა აღნიშნული უფლების სარგებლობის საშუალება. უფრო მეტიც, არ მაქვს საშუალება პირადი წერილი მივწეროთ ჩემს მშობლებს ან მეუღლეს, ნათქვამია ვანო მერაბიშვილის განცხადებაში. მერაბიშვილის საპასუხოდ პროკურატურაში აცხადებენ, რომ მსგავსი მოთხოვნით მათთვის მერაბიშვილის ადვოკატებს ჯერ არ მიუმართავთ და შესაბამისად ამ საკითხზე მსჯელობა არ ყოფილა.